ადამიანს ყველაზე მეტად მაშინ იცნობ, როცა პრობლემაში აღმოჩნდები, სანამ ყველაფერი კარგად იყო. გვერდით იდგნენ. მეგობრობას, ერთგულებას და ძმობას იფიცებდნენ, მაგრამ როგორც კი მძიმე დღე დადგა, როგორც კი პასუხისმგებლობის დრო მოვიდა, ზოგიერთი ისე გაქრა, თითქოს საერთოდ არ არსებობდა. ყველაზე მტკივნეული ის არ არის, რომ პრობლემა შეგექმნა, ყველაზე მტკივნეული ის არის, რომ იმ ადამიანებმა მიგატოვეს, ვის გამოც ყველაფერი დაიწყო და ვის გვერდითაც შენ იდექი. დღეს მივხვდი რომ ყველას მეგობარი არ უნდა დაუძახო, ზოგი შენთან მხოლოდ მაშინ არის, როცა სარგებელი აქვს, როცა სიცილი და გართობა, მაგრამ როცა შენ გვერდით დგომა სცირდება, 1000 მიზეზს მოიფიქრებს რომ გაქრეს. ნამდვილი მეგობარი რთულ დროს არ გტოვებს, არ გემალება და პასუხისმგებლობას არ გაურბის. ამიტომ ვისწავლე ერთი რამ, მეგობარი სიტყვებით არ იზომება, მეგობარი საქციელით იზომება, ვინც გასაჭირში დაგთოვა. მან უკვე გაჩვენა თავისი ნამდვილი სახე, ცხოვრება ყველას თავის ადგილს მიუჩენს და ერთ დღეს ყველა თავის ქმედებაზე პასუხს მიიღებს. მე კი ამ ყველაფერმა უფრო ძლიერი გამხადა და მასწავლა, რომ ადამიანების არჩევისასაც ჯერ უნდა დაფიქრდე, რადგან ზოგჯერ ყველაზე ახლობლად ვინც მიგაჩნია, სწორედ ის გტოვებს ყველაზე რთულ დროს.